X ფაქტორში კი რეპის დრო დადგა. მე ვარ მიშიკო გოგავა, იგივე NM. ინგლისურად რომ მტერს ნიშნავს, იცი ეგ? ხო, მტერი შემოგვესია. თქვენი მტერი არ ვარ ხო. მე ვარ კერძო მასწავლებელი, აი ჩემი მოსწავლეები. ვამზადებ ინგლისურში. დღეს გაკვეთილი გვიცდება. აბა რას იზამთ იქ? როგორ იყურებთ, ა? გამაგონე. მოგესალმებით. გამარჯობა. გამოსვლა სხვანაირი იყო სხვა კონკურსანტებისგან განსხვავებით. <laughs> გაგვეცანი. შეგიძლიათ მომართოთ NM-ი. შენი აზრით გაქვს X ფაქტორი? რავი, დილით მქონდა და დღეს ვნახოთ სიმღერის დასრულებისას რამდენადმე. ვისთან ერთად ხარ აქ მოსული? ჩემი გულშემატკივრები, ჩემი ინგლისურის მოსწავლეები არიან. აქ ვართ მიშო. ხარ და აი. კარგი, ვნახოთ, გისმენთ. ვიზრდებოდი ქვეყანაში შენთან ერთად, სადაც ყველას კიდიერ ამხელა გაქვს პირი მადაც, თავად უნდა გაიტანო, თავი დაგიჯდება რადაც, მოყვარედ არ მიგიღეს დაიკიდე იქეც მტრადაც. დღეს კაცია, ვისაც ათვია გუჩი პრადაც, პატივისცემა უკვე აღარ ახსოვს ზღაპრადაც. მოდი ვიკითხოთ, თქვენი აზრით პატივისცემა რა არის? აუ, ახალი ბუჩქი კი გამოვიცანი? აუ, გითხარი მე შენის, საქართველო ბუდია ფეშენის, მაგრამ ბევრის გოიმოვოს ეგ მაინც ვერ შველის. გიშავთ, გიშავთ და არ ვშიშობ, შეიძლება ერთხელ დარდის განგავითიშოთ. გიშავთ, გიშავთ, yeah, yeah, გიჯობთ, გიჯობთ, თქვენც გაფრინოთ, ასე ვგიშობთ, გიშობთ და არ ვშიშობ, რომ შეიძლება ერთხელ დარდის განგავითიშოთ. გიშავთ, გიშავთ, yeah, yeah, გიჯობთ, გიჯობთ, თქვენც გაფრინოთ, ასე პამ პარამ პარა პა პამ პო პო პამ პარამ პარა პა პამ, yeah, yeah. Yeah, ამბობენ რეპინო, როკინო, ჯაზინო, მთავარია ტოტალიზატორი, რესტორანი, კაზინო, მთავარია სვეცკი შარდენი, პიერ კარდენი და ვითომ ძვირი შამპანური უფრო სწორად შარნდენი. და ასე ვგიჟობ, გიჟობ და არ ვშიშობ, რომ შეიძლება ერთხელ დარდის განგავითიშოთ. გიჟობ, გიჟობ, yeah, yeah, გიჟობ, გიჟობ, თქვენც გაფრინოთ ასე პამ პარამ პარა პა პამ პო პო პამ პარამ პარა პა პამ, yeah, yeah. ესე? გიჯობ, გიჯობ, გიჯობ. მადლობ. NM. მე გამოსვლისთანავე ვთქვი და შეგამჩნიე, რომ შენ განსხვავებული იყავი სხვებისგან და ეს შენი სიმღერითაც გამოჩნდა. NM-ი ეს Eminem-ის შემოკლებული ვარიანტია თუ რა? არა, არა, არა. ერთხელ ვთქვი, რომ მინდა რეპერი გამოვიდე მეთქი, ხო და მე მითხრეს შვილო, საკუთარი თავის მტერი ხარო, რა რეპერობაო და დავირქვი NM-ი. მაგრამ მაინც Eminem-ს გავს და თან რეპთან გაქვს კავშირი. <laughs> ძალიან მაგარი მისამღერი აქვს გაკეთებული, რაც ეგრევე გამახსოვრდება, ეს არის პამ პარამ პარამ პამ პამ პამ. პამ პარამ პარა პა პამ, yeah, yeah. პამ პარამ. მიშიკო, მე ძალიან მომეწონა შენი პერფორმანსი და ვფიქრობ, რომ ნამდვილად იმსახურებს მომდევნო ეტაპზე გადასვლას. დიდი მადლობა. შენ გაქვს აბსოლუტურად ყველაფერი იმისთვის, რომ იდგე სცენაზე და ამიტომ მე ვამბობ კის. მეც გეუბნები კის. ჩემგანაც ნე. ვიყურებთ ხო რა არისო? ბერძნულად გეუბნები კის. აა. ბერძნულად მადლობ როგორ? ευχαριστώ. მადლობ. მადლობ. NM-ის სიმღერამ ყველა აიყოლია. ინგლისურის მასწავლებელი მოსწავლეებთან. სამი ქართული და ერთი ბერძნული კით ბრუნდება. Yeah! აი ეგრე. აა, აღარ შემიძლია. ხო. Yeah! გადავედი. всё, ეგ იყო..